ადევნება და გზის განზრახ ჩაკეტვა თუ ავტოსაგზაო შემთხვევა მოძრაობის წესების დარღვევის გამო. Прокуратура ამტკიცებს, რომ 19 წლის რევი დემეტრაშვილი საპატრულო პოლიციის თანამშრომლის მანქანას დაეჯახა, რომელიც საგზაო მოძრაობის წესების დარღვევით მოძრაობდა და არაფერს ამბობს ვერსიაზე, რომლის მიხედვითაც ახალგაზრდა კაცი არასწორად დაგეგმილ სპეცოპერაციას შეეწირა. Საპატრულო პოლიციის თანამშრომელს 7-წლიანი პატიმრობა ემუქრება ის ბრალის წარდგენის მოლოდინშია. გიორგი კუჟინაძე არკვევს დეტალებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. დაკავებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის თანამშრომელი გურამ შევარდენიძე, რომელიც ახლა იმყოფება დიღმის პოლიციის მთავარ სამმართველოში და ელოდება ბრალის წარდგენას. ჯერჯერობით პროკურატურას ბრალი მისთვის ოფიციალურად არ აქვს წარდგენილი, ასევე უცნობია ყავს თუ არა საპატრულო პოლიციის თანამშრომელს ადვოკატი, რომ შევძლოთ მასთან გასაუბრება, რაც შეეხება ინციდენტს და გამოძიებას. პროკურატურამ გამოძიება დაიწყო მოძრაობის საფრთხების წესების დარღვევის მუხლით და გამოძიების მტკიცებით საპატრულო პოლიციის ავტომობილმა დაარღვია საგზაო მოძრაობის წესები. ამის შემდეგ კი შეეჯახა რევი დემეტრაშვილი ბაიკით და დაიღუპა ადგილზევე. თუმცა ჩდება არაერთი კითხვა ავტოსაგზაო შემთხვევასა და ინციდენტთან დაკავშირებით და საზოგადოებაში საკმაოდ დიდი აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია პროკურატურის მიერ დაწყებულმა გამოძიებამ. მაგალითად, კითხვები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ იღებდა ადევნების ოპერაციაში მონაწილეობას აღნიშნული მეორე საპატრულო პოლიციის ავტომობილიც და ხომ არ გადაუკეტა ამ საპატრულო პოლიციის ავტომობილმა რევი დემეტრაშვილს გზა განზრახ იმისათვის, რომ მოეხდინათ მისი გაჩერება და დაკავება. თუმცა ფაქტი ერთია, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომლების დაუდევრობას და უყურადღებობას 19 წლის ბიჭი სიცოცხლე შეეწირა. როგორც ცნობილია, ის ყაზბეგის გამზირზე გადაადგილდებოდა ბაიკით, რა დროსაც აედევნა საპატრულო პოლიციის ერთი ეკიპაჟი და ცდილობდნენ მის გაჩერებას, ხოლო მოულოდნელად ტერიტორიაზე გამოჩნდა საპატრულო პოლიციის უკვე კიდევ ერთი ეკიპაჟი, რომელმაც გზა ჩახერგა და აქ ჩდება სწორედ კითხვები, გზის ჩახერგვა მოხდა განზრახ თუ უნებლიეთ. თუმცა თუ გავითვალისწინებთ პროკურატურის მიერ დაწყებულ გამოძიებას და იმ მუხს, რა მუხლითაც მიმდინარეობს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება, პროკურატურა ამტკიცებს, რომ ეს იყო უბრალოდ საგზაო წესების დარღვევა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს გზა სპეციალურად არ გადაუღობიათ რევი დემეტრაშვილისთვის. მოკლედ, საზოგადოებაში არაერთი კითხვა არსებობს. ახლა გურამ შევარდენიძე ელოდება ბრალის წარდგენას, ამის შემდეგ კი გაიმართება უკვე სასამართლო პროცესი, სადაც ახკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე იმსჯელებს მოსამართლე და სწორედ ამ სასამართლო პროცესზე გახდება უფრო მეტი დეტალი ცნობილი, როგორც საზოგადოებისთვის, ასევე მედიისთვის და ჩვენ ბუნებრივია პროკურატურას დავუსვათ კითხვებს ამ გამოძიებასთან და ამ მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით.